sort of language which is... It's really difficult to... It affects many countries, both partner and... The change in atmosphere in NATO headquarters... ამ ჯერად შეხვედრა გამართა იმ ნატოელ ექსპერტებთან, რომლებიც უკვე რამდენიმე დღეა იმყოფებიან საქართველოში და ეწევიან ფასდაუდებელ სამუშაოს, რათა წინ წავიწიოთ ნატო საქართველოს არსებითი პაკეტის იმპლემენტაციის პროცესში. მათ თქმა უნდა, ასეთი შეხვედრები მომავალშიც გაგრძელდება. საქართველოს თავდაცვის სამინისტრო ძალზე დააფასებს ქართველი არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლების ძალისხმევას და მათ ინტერესს თავდაც სისტემაში მიმდინარე რეფორმებთან დაკავშირებით, საქართველოს ნატოში გაწევრიანების პროცესთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ჩვენი ეს თანამშრომლობა მომავალში გაგრძელდება ასევე ეფექტურად, როგორც დღეს მიმდინარეობს. ეს არის ძალიან კარგი ტრადიცია, რომ თავდაცვის სამინისტრო აგრძელებს ნატოს უელსის სამიტის შესახებ საინფორმაციო შეხვედრებს არასამთავრობო ორგანიზაციებთან. დღეს ზუსტად ასეთი შეხვედრა იყო და ჩვენ ასე თქვა, პირველ წყაროდან მივიღეთ მნიშვნელოვანი ინფორმაცია ნატოს უელსის სამიტის შესახებ, იმ შესაძლებლობების შესახებ, რაც შეიძლება საქართველომ გამოიყენოს თავის თავდაცვის უნარიანობის ასამაღლებლად, იმ პაკეტის შესახებ, რომელიც შემოთავაზებული არის საქართველოსათვის. ვიცით, რომ ძალიან დიდი მუშაობა არის გასაწევი ამ პაკეტის სრულყოფისთვის და შემდგომისი გამოყენებისთვის ჩვენი თავდაცვის უნარიანობის ასამაღლებლად, და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ინფორმაცია იქნა გაზიარებული და ეს ინფორმაცია განხილული იქნა არასამთავრობო ორგანიზაციებთან. ჩვენ ჰქონდა გარკვეული კითხვები ინფორმაციის დაზუსტების მიზნით და ჩვენ მივიღეთ შესაბამისად ის ამომწურავი პასუხები, რაც შეიძლებოდა ამ ეტაპზე რომ განხილულიყო და რაც შეიძლებოდა რომ გაზიარებულიყო ჩვენთვის.